აქამდე ძირითადად რაზეც საუბრობდით, იყო საფასო ელასტიურობა. რაც ძირითადი იდეა რაც იყო საფასო ელასტიურობის, მოთხოვნისთვის იქნებოდა თუ მიწოდებისთვის მნიშვნელობა არ აქვს, იყო შემდეგი რამ, რომ ზემოთ, მრიცხველში გვაქვს პროცენტული ცვლილება რაოდენობაში და მნიშვნელში გვაქვს პროცენტული ცვლილება ფასში. პ-ი აღნიშნავთ ფასს და ეს არის ორივე შემთხვევაში, გინდ მოთხოვნაზე იყოს საუბარი და გინდ მიწოდებაზე, საფასო ელასტიურობა მოთხოვნის ან მიწოდების. მაგრამ რეალურად ელასტიურობას აქვს უფრო ფართო გაგება. შეგვიძლია გამოვიყენოთ უფრო ფართო გაგებით. მაგალითად, შეგვიძლია დავთვალოთ როგორი არის ელასტიურობა. ზოგადად ელასტიურობას როცა ვითვლით, ხომ ვამოწმებთ, თქვათ მოთხოვნაზე როცა იყო, მოთხოვნა რამდენად მგრძნობიარე არის ფასის ცვლილების მიმართ. შეგვიძლია იგივე ვქნათ, თქვათ, შრომითი ძალა რამდენად მგრძნობიარე არის შემოსავლის ცვლილების მიმართ, ხო? მაგალითად, აქ დავწერთ ესე იგი ცვლილება ისევ რაოდენობაში, ოღონდ მივაწერ შრომას აქ, შრომითი რესურსია პრაქტიკულად, ხო, ადამიანები, ვინც დასაქმებულები არიან და აქ ცვლილება, თქვათ, ეს იყოს რეალურად, მოდი პირდაპირ დავწერ სიტყვას ხელფასში, თქვათ. შეგვიძლია დავთვალოთ ასეთი ტიპის ელასტიურობა. შეგვიძლია კიდევ უფრო საინტერესო და ზოგადი რაღაცა ვქნათ და დავთვალოთ მაგალითად ელასტიურობა ერთი პროდუქტის რაოდენობის მეორე პროდუქტის ფასის მიმართ. ცვლილება Q1, ესე იგი Q, მოდი ესე დავწერ, საქონელი 1 და ეს შეფარდებული ფასის ცვლილებასთან. ოღონდ P საქონელი 2. პრაქტიკულად ერთი საქონლის რაოდენობა, მოთხოვნა მიწოდება მნიშვნელობა აქვს. რამდენად მგრძნობიარე არის მეორე საქონლის ფასთან მიმართებაში, ფასის ცვლილების მიმართ. რამდენად წარმოადგენენ ეს ორი საქონელი, რამდენად წარმოადგენს ერთმანეთის შემცვლელს. საინტერესო რამეა მოკლედ ეს. და ამ ვიდეოში ვისაუბროთ საშემოსავლო ელასტიურობაზე. რაც პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ ზემოთ გვაქვს პროცენტული ცვლილება Q მოთხოვნაში დავწერ რაღაცის მოთხოვნაში და ქვემოთ გვაქვს პროცენტული ცვლილება შემოსავალში. და როგორც წესი მოლოდინი არის, რომ თქვათ შემოსავალი თუ გაიზარდა, მაშინ მოთხოვნაც რაღაცაზე გაიზრდება. თუ ამ კონკრეტული საქონლის ან მომსახურების ბაზარში არის ადამიანი, თუ მისთვის საინტერესო არის ეს ან პროდუქტი, ან რაც არ უნდა იყოს, მოლოდინი ეგეთია, ხო? მაგალითად, თუ გინდა კურორტებზე სიარული და რაღაც რაოდენობით დადიხარ, უცხოეთში დამოგზაურობ რაღაც რაოდენობით წელიწადში და შენი შემოსავალი თუ გაიზარდა, შეიძლება დიდი ალბათობით გაიზარდოს მოთხოვნაც ამ მოგზაურობაზე. და ამ შემთხვევაში, როცა მართლა ასე ხდება, ამას ეწოდება ნორმალური საქონელი. შეიძლება გახსოვთ ეს ცნება ნორმალური საქონლის, იმიტომ რომ ახლა განვიხილავთ საპირისპირო შემთხვევას ამის, რაც არაინტუიტიურს გავს ერთი ზედაპირული შეხედვით, მაგრამ მალევე გასაგები ხდება, რატომ შეიძლება იყოს ეგრე. შეიძლება გქონდეს სურათი, სადაც გვაქვს დადებითი ცვლილება შემოსავალში, ესე იგი პროცენტულად შემოსავალი გაიზარდა და ამ დროს ამის შედეგად პირიქით უარყოფითი პროცენტული ცვლილება გქონდეს რაოდენობაში, მოთხოვნაზე არის საუბარი. და ამ შემთხვევაში ჯერ ერთი მოდი მაგალითი მოვიყვანოთ, როდის შეიძლება იყოს ეს, როდის შეიძლება მოხდეს ეს. მაგალითად, შეიძლება ფიქრობდე მანქანის ყიდვას და მერე უცებ შემოსავალი გაგეზარდა, ან შეიძლება გააქვს მანქანა, მაგრამ შემოსავალი გაგეზარდა მოკლედ, დაპირებდი მანქანის ყიდვას და საშუალო დონის მანქანა იყო, შანსი ჰქონდა რომ უფრო შედარებით მარტივად გაფუჭებულიყო, უფრო ხშირად შეიძლება დაგჭირვებოდა მისვლა ვთქვათ ხელოსანთან ასე შემდეგ და შემოსავალი თუ გაიზარდა, პირიქით შეიძლება ამ მანქანაზე დაეცეს მოთხოვნა, იმიტომ რომ უკეთესი მანქანა გადაწყვიტო რომ მიყიდო, იმიტომ რომ მეტი შემოსავალი გაქვს და ახლა შეგიძლია. თქვათ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ რომ რაღაც მთელ ქვეყანაში გაიზარდა შემოსავალი, მაშინ მთელ ქვეყანაში კონკრეტული დონის მანქანებზე პირიქით შეიძლება დაეცეს მოთხოვნა, იმიტომ რომ უკეთესი შეუძლია უკვე ხალხს. ასეთ საქონელს ეწოდება დაბალი ხარისხის საქონელი. ინგლისურად ეს არის inferior goods, მაინც კარგია რომ ვიცოდეთ. და მოდი ახლა წარმოდგენა ამ ყველაფერზე, ცოტა უფრო გავიმყაროთ, რაღაც 1-2 კონკრეტული მაგალითით. პირველი მაგალითი არის ესეთი, დაუშვათ რომ როცა ხალხის შემოსავალი 20%-ით იზრდება, ისინი 10%-ით ნაკლებ fast foods
შეიძენენ. არ გვაქვს ქართულში სამწუხაროდ, როგორ საქონელს წარმოადგენს fast food-ი ამ შემთხვევაში. პირდაპირ ნახეთ, რომ თუ შემოსავალი გაგეზარდა და ამ დროს მოთხოვნა პირიქით შეგიმცირდა იმ კონკრეტულ საქონელზე, მაშინ შენთვის ეგ არის დაბალი ხარისხის საქონელი. და მოდი მივაწეროთ ინგლისურადაც, მაინც ერთხელ დავწეროთ inferior good. ახლა, მოდი ბარემ დავთვალოთ, როგორი იქნება საშემოსავლო ელასტიურობა ამ შემთხვევაში. და ესე იგი შეგვიძლია ეს აღვნიშნოთ შემდეგნაირად. გვაქვს ქვემოთ I დავწეროთ, იმიტომ რომ აქ ინდექსად უწერთ ხოლმე, აქამდე ვწერდით მაგალითად P-ს, იმიტომ რომ იყო საფასო ელასტიურობა და price ეწერა. ახლა გვიწერია I, იმიტომ რომ არის საშემოსავლო ელასტიურობა და შემოსავალი არის income. და ზემოთ D, იმიტომ რომ ისევ demand, ანუ მოთხოვნა, ხო? და ჩვეულებრივად ზემოთ გვაქვს პროცენტული ცვლილება მოთხოვნილ რაოდენობაში, ქვემოთ გვაქვს პროცენტული ცვლილება, ეს დელტა არის ცვლილებას ნიშნავს, შემოკლებით ვწერ უბრალოდ შემოსავალში. და ნახოთ ახლა ეს რა არის, ესე იგი დაიკლო 10%-ითო მოთხოვნამ, როცა გაიზარდა 20%-ით შემოსავალი. ანუ უბრალოდ -0.5. და მოდი ერთი მაგალითიც გავაკეთოთ. ანუ ესე იგი აქ მივიღეთ უარყოფითი ელასტიურობა, ხო? ახლა ნახოთ აქ რა მოხდება. დაუშვათ ვიცით რომ როდესაც ქვეყანაში ხალხის შემოსავალი 5%-ით გაიზარდა, ჯანმრთელობის დაცვაზე მოთხოვნა გაიზარდა 10%-ით. როგორც საქონლად მიიჩნევს ხალხი ჯანმრთელობის დაცვას, ნორმალურ თუ დაბალი ხარისხის საქონლად. და მოდი ჯერ დავთვალოთ ამ შემთხვევაში ელასტიურობა, ესე იგი საშემოსავლო ელასტიურობა, ისევ მოთხოვნის, ხო? ამ შემთხვევაში უბრალოდ health care არის ინგლისურად და ხო, რაღაცა არის, რაზეც მოთხოვნა გააქვს და ერთგვარი მომსახურება არის რეალურად. ესე იგი პროცენტული ცვლილება მოთხოვნაში არის აი ეს და 5%-ით გაიზარდა შემოსავალი. ანუ ეს არის უბრალოდ 2. ანუ ეს არის ნორმალური საქონელი. ანუ როცა გაიზარდა შემოსავალი, გაიზარდა მოთხოვნა ამ საქონელზე და გვაქვს აქ მართლაც დადებითი ელასტიურობა, ხო? ანუ ერთი მიმართულებით მოხდა ცვლილება ამ ორი სიდიდის, ანუ ორივე გაიზარდა. აქ საპირისპირო მიმართულობით მოხდა ცვლილება, ერთი რომ გაიზარდა, მეორე შემცირდა და გვაქვს უარყოფითი ელასტიურობა. და შესაბამისად გვაქვს inferior good, ანუ დაბალი ხარისხის საქონელი.